იმალობა მოგესალმებით თამაშს მეორე დღეს თან დიმე განწყობით ალბათ იმიტომ რომ დამარცხდით და ერთ რაღაცას მინდა ხაზი გაუსვა მე თქვი ერთ-ერთ საუკეთესო წელი ხო და ეს 100-ა იმიტომ რომ ტიტულის გარეშე რაც ბატონ ჩხეტიანი მუშაობს ტორპედოში გუნდი არც ერთ სეზონში არ დარჩენილა როგორი იქნება სეზონის სტარტი პრინციპში სუპერთასი იყო უკვე დაიწყეთ უკვე კი ტიტული დაიწყეთ და როგორ შეაფასებდით ზოგადად ლიგის სტარტს მოდი ჯერ ზოგადად და მე უკვე კონკრეტულად გუშინელ თამაშზე და გუნდში არსებულ მდგომარეობაზე ბევრი კითხვებიც გვაქვს გუნდში მატკივრის კონკრეტულად ლიგა რაღაც ახალი სპონსორი გამოჩნდა თითქოს კონკურენცია არის კარგი თამაშები გამოგივიდათ იყო матчи 5 голიანი პირველი შეხვედრა და საყურებლად მოკლედ საკმაოდ ნორმალური სტარტი აქვს თითქოს ჩემპიონატს მოგესალმებით ყველას კიდე აგენტახმებით მაგაში რომ თითქმის 10 გუნდიანი ჩემპიონატის შემდეგ ყველა წელს ყველა გუნდი უკეთესი ხდება რა და ჩემპიონატიც ყველა თამაში რო ავიღოთ ახლა ჩემპიონატები პირველიდან დაწყებული ხარისხიც უკეთესი და უკეთესი ხდება რა და ყველა გუნდს ეთყობა რომ ყოველ წელს უკეთესი ხდება რა. ერთი გამოკვეთილი ფავორიტი არ არსებობს, ხო? აი, რომ შევხედოთ, ხო, იყო გასულ სეზონში იმის წინაც, თქვათ, არაერთხელ იწყებოდა სეზონი და ჩანდა, ვინ იყო ყველაზე კარგად მომზადებული და აი, ახლა უფრო თითქოს თანაბარია, გათანაბრდა. კი, ეგრე არის, როგორც ჩემპიონობისთვის, ეს სამეულისათვის, იგივე ის გუნდები, რომლებიც წრილის ქვემოთ იმყოფებიან, ყოველთვის კონკურენცია და ჩემპიონატის ბოლომდე თითქმის გაურკვეველია ყველაფერი. ბატონო, ხახვე მინდა გაუსვა ხაზი ერთ რამეს, რომ დასწრების დასწრებაზე სულ აპარაკოთ ხოლმე, დედაქალაქშია ძირითადად პრობლემები. ეს ნახეთ პირველი ბათუმის პირველი თამაში ახლა ტრიბუნებზე ძალიან კარგი საყურებელი იყო, ეხა შედეგი არ იყო ბათუმელებისთვის მისაღებ პირველი ტურის, მაგრამ გადმოსულია გუნდი. თქვენთანაც არ არის პრობლემა, ზოგადად ხალხი დადის თამაშებზე. ახლა გონდერ ეს ტენდენცია ალბათ უნდა გაიზარდოს და კიდევ უფრო მეტყვა. აი სამწუხაროდ გუშინდელ შეხვედრაში არისო მრავლად, აი როგორც გაგვანები ვრო ქუთაისის ტორპედო მეხო ვინც აქტიურად ადევნებს თვალბურთს ჩვენ ჩემპიონატს. შეიძლება გამომდინარე იყო იქედანაც რომ თამაში 4 საათზე იყო რა და ხო აი ამასაც ითხოვენ რომ განათების კარგი იქნებოდა, როგორც ახლა ეს ჩვენზე არ იყო დამოკიდებული. ხო, თქვა, რა ეხა კადრებსაც უყურებთ. და იქიდან გამომდინარე არის როგორც ქუთაისში, ესე ბათუმში ძალიან უყვართ ფეხბურთი და აქედან გამომდინარე არის ეს ყველაფერი რა და მადლობა ღმერთს რომ გუნდის რომ კარგად თამაშობს, მაგურებელიც უფრო მეტი და მეტი მოდის. კი, და გუნდი ჩვენ გვაქვს გამოკითხავს და თაკო თამაშზე მოვიყვანოთ ახლა ეთერში და პირველ კითხვასაც დაგისვათ ალბათ რომელიც გამოაგზავნოთ ჩვენმა ტელემაყურებელმა. დიახ, ჩვენ ტელემაყურებელს საკმაოდ ბევრი კითხვა აქვს, ერთ-ერთს ახლა დაგისვათ. გავრცელდა ესეთი ინფორმაცია, რომ ტორპედოს აქვს კრიზისი და გუნდში არის ფინანსური დავალიანებები. პირველ რიგში გვაინტერესებს, რამდენად სწორია ეს ინფორმაცია და თუ 100-ა, მაშინ რას აპირებს გუნდი იმისათვის, რომ ეს პრობლემები მოაგვაროს? მადლობა, თამარ. Ну, ამ წუთისათვის ახლა ეგ პრობლემა არ არის. ახლა ის რო ვისაუბროთ ჩვენ, რომ ახლა არის ეგეთი პრობლემა. იყო ეგეთი პრობლემა, მაგრამ ამ მომენტისათვის რაღაც ეტაპზე მოგვარებული არის ეს ყველაფერი და მინდა ვთქვა, რომ ის გუნდი ახლა რომელიც ქუთაისის ტორპედოს ყავს დღეს ეს ჩაჩავას დამსახურება საშუალება მოგცა, რომ შეგვენარჩუნებინა ის ფეხბურთელები და კიდე ცოტა უფრო მეტი გავძლიერებული ყავით რა. ნუ ახლა საქართველოში ვცხოვრობთ, პრობლემა ყველას ექნება, მაგრამ რაც თავარია ამ ეტაპზე მოგვარებული არის და ვფიქრობ, რომ მარცხის მიზეზი ერთ-ერთი შეგვიძლია ვთქვათ, ლოკომოტივთან მარცხის მიზეზია ეს განწყობა. რატომ მარცხის მიზეზი? უბრალოდ მარცხის მიზეზი ყოველთვის ვამბობ მე ამას, ერთადერთი არის ჩემი დამსახურება ყოველთვის. აი ამის პრობლემა ყოველთვის მაგაში ვერ დაგეთა ხო პრობლემაზე, მაგრამ პრობლემა საერთოდ როდესაც ყავალთ მოედანზე იქ უკვე არანაირი მიზეზი არ უნდა ვისაუბროთ, თუმცა რაღაც გარკვეული მესმის მოქმედებს მაინც, მაგრამ ნუ თავარი არის ახლა ეს პრობლემა მოგვარდა. გუნდი შენარჩუნებული არის და გააგრძელებს. კი, ჩვენ გამოკითხვაში ტორპედო წერია ფავორიტებში, ეს აბსოლუტურად ლოგიკური გახლავთ, იმიტომ რომ შემადგენლობა ისეთია. უბრალოდ აი ხა მოედანსაც უყურეთ, რატომ გახა მე თამარს დავასწრე, ეკითხვაც არის. რამე იგეგმება რეაბილიტაცია, თქვა მერია თუ ზრუნავს ამაზე, ან იმიტომ რომ ეხა თქვენ თვითონაც თქვენთვის ესეც დიდი პრობლემაა, ხო? გუნდისთვის, რომელიც ტექნიკურ სტრატეგურ თამაშობს, ეს პრობლემა. ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ ეხა ხარისხზე ზედმეტია ესეთ მოედანზე საუბარი. იგეგმება კი, რამდენადაც მე ვიცი, როგორც ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლებმა გვითხეს
უკვე ამთვის შუა რიცხვებიდან უკვე მოედნის საფარის გამოცვლა უნდა დაიწყოს და მე მქონდა ორი კვირის წინ კიდე შეხვედრა მერის წარმომადგენელთან, სტადიონის დირექტორთან და იგეგმება უკვე მაღალი ხარისხის მეოთხე დონის მეოთხე დონის რაც ჭირდება და უშუალოდ რაც არ აკმაყოფილებდა აქამდე ყველაფრის გაკეთება და ფიქრობ რაღაც ტენდერებზე არის იქ საუბარი და ფიქრობ რომ და ვიმედოვნებ რომ ეს UEFA-ს თამაშებამდე მოგვარდება ეს ყველაფერი რა და შეიძლება უკვე ჩვენთვის დიდი მნიშვნელობა აქვს მით უმეტეს ეს დონის თამაშებს ჩვენს ქალაქში ჩატარებას იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ტრიბუნები გაივსება და ბოლო პერიოდში ეს რაგბია ეგეც რიქ არის რაღაც დიდი ინტერესია და გადაივსება და ძალიან მაგარი კომაგობა ეკნება ჩვენ გუნდს სპორტი ძალიან უყვართ ხო ნებისმიერი სპორტის რაღაცა კი რა ძალიან დიდი პარაგვეზე მე ვისაუბრეთ მეორე ნაწილში თამარ დაგვიბრუნდი აბა კიდე დიახ, ჩვენს გულს შემატკივარს აინტერესებს სატრანსფერო ფანჯრის დროს თუ აპირებს ქუთაისის ტორპედო გაძლიერებას ლეგიონერებით ზოგადად ევროპა ლიგის საკვალიფიკაციო მატჩებისთვის და ასევე რა თქმა უნდა შიდა ჩემპიონატის გაძლიერების კუთხითაც. მადლობა. Ну, ამ ეტაპისთვის დასრულებულია ყველაფერი, იმიტომ რომ რაც ისი შესაძლებლობაც ჰქონდა ეს უკვე განხორციელდა ყველაფერი, ну, ეხლა კარგი არის რომ ცოტა ადრე იმატებ ფეხბურთელებს და უშუალოდ წინ შეიძლება ვინაც შეიძლება გააძლიეროს კიდევ ერთხელ ვაბობ რომ ეს ხარ ისეთი მაღალი დონის და ხარისხის ფეხბურთელებს დამატება ძალიან რთული და ძნელია ვფიქრობ რომ ის ფეხბურთელები ვინც დავიმატეთ როგორც ეროვნულ ჩემპიონატში ესე UEFA-ს ევროპა ლიგის თამაშებზეც იგივე ბუდუზივზივაზე გააძლიერებენ და მოგვეხმარებიან და იგივე ბუდუზივზივაზეც მას ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და ვფიქრობ რომ ის როგორც ჩვენს გულს ესე ეროვნულ ნაკრებსაც გამოადგება შემდეგ. ნუ ბატონო ხახა ეგ კითხვაც არის და ჩვენს გვაინტერესებს და პასუხით ყველა საინტერესებს ალბათ ტორპედოს გულშემატკივარსაც. ამ რესურსით რაც გვაქვს ევროპის საკლუბო ტურნირებზე როგორ მიზანი რა შეიძლება რომ იყოს თქვენ? კი, გასაგებია რომ მაქსიმუმის გაკეთება ყველა თამაშზე. როდის მოვა ის დრო რომ ჩვენ ერთ ორ ეტაპს აი ესეც მარად გავივლით რაღაცა ხოხდებით? მაგისთვის საჭიროაში და სამზარეულოს დაწნარებული დამშვიდებული იყოს ხადია რაც სამწუხაროდ არ არის ჯერჯერობით ესე, მაგრამ მაინც პასუხისგებლობა ძალიან დიდია. პასუხისგებლობა ძალიან დიდია, იმიტომ რომ ეხლა წინა წელს სხვა ჩვენა იმ თამაშზე ცოტა გაგვიმართლა კიდევაც, როგორც ეცამდე ცოტა ისეთი გუნდები შეგხვდა, გამართლებაც არის. ეხლა რა შეიძლება, რა თქმა უნდა, უფრო მეტი და მეტი გავიდეთ და მოიხნებოს რომ ჯგუფში მოხვდეთ ჩვენს და ყველა ქართული კლუბი, რომელიც ევროტურნირებზე გამოდის. რთულია რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ როგორც ჩვენი გუნდისათვისაც, მე ჩვენი გუნდის მომავლისთვისაც არის ეს კარგი და პლუს კიდე ჩვენი ქართული გულშემატკივრები, რომელიც ამდენ ციხაროს მონატრებულები არიან. ჩვენ ძალიან მოთხოვნადია ყოველთვის ტორპედოს გულშემატკივრების მხრიდან ყოველთვის ითხოვენ მაქსიმალურად. ისე როგორ შეხვდნენ აი თბილისის დინამოდან გამყვანენ ფეხბურთელს, ესეც საინტერესოა. და ბუდუზივზივაძე ქუთაისელი არის და გასაგებია მაინც დინამოდან მაინც ეს ფერები აქვს ჩვენ ჩემპიონატზე რეალ ბარსელონაზე არა ვართ მაგრამ აი ეს კონსულტაციები იგივე კუხიანიძის წარსულით მაგრამ შეიძლება ხშირ მომენტში უფრო მეტიც ვიყოს რა დამოკიდებულება ჩვენი გულშემატკივრების ეს კარგია რა თქმა უნდა მაგრამ მათ იციან რომ ბუდუზივზივაძე გააძლიერებს ჩვენს გუნდს და მისამდებაში თავისულ შეიტანს და ამიტომ მე ჩვენს ფეხბურთელს სიხარული ჩემს ძალიან დიდი მომავალი აქვს მაგრამ ჩვენ ნაკრები ახსენეთ და აი გაბედავაც გამოიძახა ეხლა აი ისმასე რომ ნელ-ნელა კარგია რომ ესეთ რაღაცეები ხდება ჩემპიონატში იყო მაშინ არ იყო ნაკრებში ეხლა წავიდა პოლონეთში და იქ ისე შთამბეშთავად ვერ ითამაშა როგორც აქ მაგრამ აი ნაკრებში გამოიძახეს ეს მიდგომაც უკვე ნათელია ხო ცნელი ვთქვა რომ ჯერ არ გვინდა ბუდუზივზივაძის გაშვება რომ მაგრამ ნაკრებში გამოიძახო არა აქედანაც გამოიძახე და აქედანაც გამოიძახე ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენთან სამწუხაროდ ესეა რომ გაიწინადები როცა არის როგორც წესი კლუბები არ ბლოკავენ ფეხბურთელს და აზრებენ შანსს დასვლის და ეხლა რაც მეტი კარგ გუნდში წავა მაგას რა ჯობია აქედანაც შეიძლება ეხლა როგორც ჩემპიონატში კარგი გამოსვლით ესე ევროტურნირებზეც თუ დამაჯერებლად და კარგად ითამაშებს ფეხბურთელი მე დარწმუნებული ვარ რომ ეს შანსი ყოველას ექნება თამარ კიდევ ერთხელ შემოიჭერი
ჩვენ ტელემაყურებელი მიიჩნევს, რომ გიორგი ქიმაძე წინა სეზონში იყო საკვანძო ფიგურა და ინტერესებს ამ ეტაპზე რატომ ზის ის სკამზე და რატომ არ ეძლევა სათამაშოდ ბევრი დრო. ეს უკვე სუფთა საფეხბურთო მსელი საქმიანობის ჩარი. გამძეთ პასუხი. გიორგი ქიმაძე საკვანძო ფიგურაც არის და ძალიან მნიშვნელოვანი ფეხბურთელი ჩვენი გუნდისათვის. ეს იმას აღნიშნავს, რომ ის ორი თამაში ხო სკამზე იჯდა, რომ რაღაცა ის ძირითადი ფეხბურთელია, ისევე როგორც სხვა ფეხბურთელებიც, რომლებიც შეიძლება სათადარიგოზე იჯდეს, მაგრამ პირადად გიორგი ქიმაძეზე ვიტყვი, რომ მის ძალიან დიდი იმედი მაქვს და ეს დროებითი არა და კონკურენცია გუნჩი, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ დაუშვათ ახლა ცოტა ჩემპიონატის დასაწყისში, მაგრამ პირადად გიორგი ქიმაძე ნამდვილად საჭირო და აუცილებელი ფეხბურთელია ჩვენი გუნდისათვის და ჩემპიონატის დასაწყისს უბრალოდ ცოტა ისე ვერ შეხვდა და უბრალოდ ეს უკეთესი იქნებოდა მისთვის, მე ვფიქრობ და ის დაიწყეს თამაში და დარწმუნებული ვარ, ყველას გავახსენებ. ჯერ სულ შეხლა დაიწყო ეროვნული ჩემპიონატი და ასე რომ ბოლოს თაკომი და ისე დააბრუნა ეთერში და რა ხდება ჩვენს გამოკითხვაში. ვის ვინ მიაჩნია გუშევარდკივარს უფრო მეტი ხმა ვისაა კაცო თქოთ? კრისტალბეთ ეროვნული ლიგის ჩემპიონობის გულისხმა. კრისტალბეთ ეროვნული ლიგის ფავორიტად ამ ეტაპზე ჩვენი გულშემატკივარის უმრავლესობა მიიჩნევს ქუთაისის ტორპედოს, საბურთალო სახელდება ასევე დინამო თბილისი, ლოკომოტივსაც წერ ანუ არ მინდა რომ მე გამომჩეს, მაგრამ ძირითადად უფრო დიდი ნაწილი ჩვენი გულშემატკივარის აი ამ გუნდებს ასახელებს, რომელიც ჩამოვთვალე. ასე რომ ბატონო ხა პასუხის გებლობა კლავ რჩება, რა თქმა უნდა. ეს იყო თამარ გალუაშვილი და იმედიის პრობლემები აღარ იქნება და ხელსაღრ შეგიშლით და მხოლოდ და მხოლოდ ორიენტირებული იქნებით ტურიდან ტურამდე. კარგი ბატონო ხა როგორია? იმედია ეს დაალაგდება ეს სიტუაცია, იმიტომ რომ იგზნობა რომ არ არის ბოლომდე დააგებული, მაგრამ დააგდება დარწმუნებული ვარ ამაში, იმიტომ რომ ეს ისეთი გუნდია, რომელიც ეხლაც დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი უსმენს უყურებს თქვენ ეთერს და გელოდებიან თარიქ მომდენო ტურები. მზადების პროცესი ეხლა ცოტაშორის ყველა გუნდმა გაიარა უცხოური შეკრება, უპრეცედენტო შემთხვევა იყო ამ ეტაპზე, ყველამ გაიარა აბსოლუტურად. ალბათ ესეც არის იმის წინაპირობა, რომ კარგად მომზადებული ჩანან გუნდები ფიზიკურად, ბევრი გოლი გადის, მომენტებიც არის, ხო? ალბათ ესეც არის. არის, იმიტომ რომ ეხა უცხოურ შეკრებაზე გიწევს კარგუნდებთან თამაში. ძირითადად ეხა იქ თამაშებისთვის მივდივართ, რომ შეთამაშება მოხდეს გუნდის ტაქტიკური თვალსაზრისითაც და ამიტომ კარგია, რომ ყველა გუნდი მიდის, ამის საშუალება ყველა გუნდს აქვს და მომავალში კიდე უკეთესი და უკეთესი გახდება, ვფიქრობ რა და კიდე ამ ყველაფერს განაპირობებს, რომ წლიდან წლამდე ყველა გუნდი დაუშვათ ის ხედავს ყველა მსმელი შრომობს, ძალიან განათლებული მსმელები ყავს, მინდა ვთქვა ყველა გუნდს და ამიტომ ყველა ცდილობს, რომ ის დაუშვათ რაღაც, რაც აკლდა წინა წელს, ის გამოსწორდეს, ის შეავსოს, სწორი ანალიზი კეთდება და ვფიქრობ, რომ ეს მუშაობის აი ხარ რა თვადვენებ თვალყურს, აი ეს ატმოსფერო, ეს განათებული სტადიონის უამრავი ადამიანი გარშემო, აი ეს გვინდა რომ გახდეს ნორმა ალბათ და უფრო მაღალი დონის ხოთავეთ ახმებით, რომ უკეთეს სტადიონზე და უფრო მეტი გულშემატკივრის თავზე ყველა გუნდი უკეთამაშობს ნებისმიერ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, სტიმული, მეტი სტიმული გაქვს, მეტი ემოცია და ფეხბურთელიც უბრალოდ მეტ პასუხისგებლობას გრძნობს რა და ის ბათუმში რაც დავხვდა, მართლაც მთელი თამაში ზეიმი იყო რა და იქ ყველაფერი გავიწყდება ფეხბურთელს. დასაწყისში ისეთ იყო სერიას ნებისმიერი თამაში. სამდორია საშინაო არენა გეგონებოდა გარედან, აი ესე ლამაზად იყო ფერებში გაკეთებული და განათების სამდორია საიდან მოვიდანე? არა, რაღაც თავდა ხო იცი, აი ეს იტალიის ჩემპიონატის ერთ თამაში იყო ტელევიზიით, როდესაც რაღაც გულშემატკივარი არესტრებოდა რა და ჩეულებრივი მოსაწყენი გვიცი შეიძლება იყოს აი სოფეთის ჩემპიონატის ყველა ხმები რო ისთვის იქ და გარემო იყო კარგი პასი და რაღაცა და ძალიან მიმადობა ბატონო ხა რომ ამ ხელა გზა გამოიარეთ იყავით ჩვენი გაცემის თუმარი და წარმატებებს გისურვებთ ოქტაის ტორპედოს და ზოგადად ჩემპიონატს. აქვე ხა ლოკომოტივის არტაგოვისთვის მიულოცოთ ხისეული გამარჯობა. რა თქმა უნდა, მე კარგი სტარტი აიღო გუნდმა და დღეს 27 მატჩიანი წაუგებელი სერია. გადავხედოთ, შეგვიძლია უცხო ხა ჩვენ სატურნირო